მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს პოკერის დასტა, კარტი და ლენორმანის ორაკული. ვნახოთ აბა, რა მინიშნებებს გიგზავნით თქვენ სამყარო? რას გეუბნებათ სამყარო სამომავლოდ? რისი თქმა სურს თქვენთვის? ვნახოთ აბა, ვის ინფორმაციას მომაწვდის ეხლა მე კარტი? უმრავლესობის მიხედვით, რაც უფრო მეტი ერთნაირი სიტუაციის ადამიანები შეიყრებით აი ეხლა ეკრანთან, მობილურებთან თუ კომპიუტერებთან, სავარაუდოდ აი ინფორმაციას მომაწვდის. აბა ვნახოთ ერთი. Რა განცდებში არიან ძირითადად ადამიანები? რას განიცდიან? რა ფიქრები აწუხებთ ადამიანებს? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. აბა შევხედოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენ კარტი და რისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის. კალბატონისთვის არის ეს დაშლა. ამოხვედით თქვენ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ამ ეტაპზე, როგორ ხედავთ. შეყვარებული ქალბატონი, ჩიხში ხართ? ჩიხში ხართ, არ იცით როგორ მოიქცეთ, რაღაც ბევრი კითხვის ნიშნებია. სევდაში იმყოფებით. არ გინდათ რომ დაირღვეს თქვენი ურთიერთობა, არ გინდათ რომ თქვენგან წავიდეს? როგორ უშველოთ ამ ურთიერთობას, რომ არ იცით? როგორ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება? აბა შევხედოთ ერთი ცოტა შიგადაშიგ, დავიხმარ ლენორმანის ორაკულსაც. ვის გვერდით ხედავთ თქვენ ეხლა კარტი, ორაკული? ვის გვერდით ხედავთ? ვის გვერდით ხედავთ თქვენ? ვის გვერდით ხართ თქვენ? ცხრიანის გვერდხები. ცხრიანის გვერდხები, ეს არის სიტუაცია. ნახეთ, შემოპარული ადამიანი. შემოპარული ადამიანი, რომელიც ცოტა არ იყოს, თქვენ მიუხვდით მას თავის ჩანაფიქრს, მაგრამ ისევ უნდა დაბრუნება. ისევ უნდა დაბრუნება, ისევ უნდა ამ ურთიერთობაში ყოფნა, ვინაიდან კარგად გრძნობდა თავს. მას მიაჩნია, რომ რაღაცა წვლილი მიუძღვის ამ ურთიერთობის აწყობაში, აგებაში და ასე შემდეგ. მაგრამ რაღატომღაც იკავებს თავს და ნაბიჯებით უკან იღებს. აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობები, თქვენი სასიყვარულო გრძნობები შევხედოთ აბა. თქვენი სასიყვარულო გრძნობები არის აქ, გიყვართ. გიყვართ ეს ადამიანი, მაგრამ რა არის, იცით? ტყუილი, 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 ტყუილი. ამ ტყუილებმა ბევრი კითხვის ნიშნები გაგიჩინათ. მის გულწრფელობაში ეჭვიგებარებათ. ნამდვილად ერთგულია თუ არა, უკვე კითხებით საკუთარ თავს. და აქაც ამოვიდა, რომ უყვარს ამ ადამიანს და ეშმაკობა. დაფარულია, დაფარული. აბა შევხედოთ, რვიანის კვერთხები ამოვიდა. რვიანის კვერთხები, ნახეთ, რაღაცა პერსპექტივა გიჩნდებათ თქვენ, რაღაცა შანსი გიჩნდებათ, რაღაცა კარგი. აბა შევხედოთ ერთი, რა შანსია ეს, რა არის? რა შანსია ეს? ცხრიანი, ძალიან კარგი ციფრია მოვიდა. კოსმოსიდან გეხმარებათ ღვთიური ენერგიები. იცით რასთან დაკავშირებით? 10 წამით. რაღაცა კვანზი იხსნება თითქოს, აი რაღაცა საიდუმლოებას
რაღაცა საიდუმლოება გამჟღავნდება, რაღაცა ინფორმაცია გამჟღავნდება, რაც მოვა თქვენს ყურამდე. რაც იყო აქამდე დაფარული. Da, ai am informații, ticit, am informații să puțelze, tkven muahtent, tkveni sivrcis gasuptavebas, vigac vigaceebisgan. Ai am gasuptavebashi sheileba moqves kalbatoni da mamakatsi. Orive ertat, kalbatoni da mamakatsi. Es orive pirovneba moiazreben ertat. Savaraudot da აი აქ ჩანს ესეთი შვენიერი კარგი გასუფთავება სივრცის და აბა შევხედოთ შემდეგ რა ხდება. Ოფ, ამაზე საუბრობენ ადამიანები. Შეიძლება ითქვას აი ჭორიგნები რა, ჭორიგნებს რა დალევთ ხო? აი ესეთი ადამიანები რომლებიც აკვირდებიან ასე ვთქვათ ამ სიტუაციას, ვინც იცის ეს სიტუაცია. Მოდით შევხედოთ ერთი. Ეს თითქმის ეს ამბავი უკვე წარსულში გადადის. Ну შეიძლება რაღაცა ნაწილობრივ აწყობშიც იყო გადმოსული, მაგრამ უფრო წარსულის არის უკვე რაზედაც ვისაუბრე, ეს არის წარსულის ამბავი. Მოდით შევხედოთ ახლა თქვენ პირად საკითხებს როგორ ხედავს ორაკული. თქვენს პირად საკითხებს როგორ ხედავს. ინფორმაციას იგებთ თქვენს საყვარელ მამაკაცზე. Ეს პიროვნება არ არის პატარა ასაკის, მინდა გითხრათ. Არ არის პატარა ასაკის, ეს არის უფრო შემდგარი პიროვნება, სერიოზული კაცი. Და ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახეთ. აქ ამოვიდა, ესე იგი, ესეთი სიტუაცია, ათიანის თასები. ათიანის თასები, ეს არის გრძნობები. Ertguleba, ეს ადამიანი თქვენ გიდგათ გვერდით, როგორც აი ertguli მეგობარი. Შეიძლება ითქვას აი თქვენს გამოხედვაში, ხო? ეს ადამიანი უსიტყვოდ გრძნობს უკვე რა მოგწონთ, რას ფიქრობთ, რისი თქმა გსურთ. Აი უსიტყვოდ გიგებთ ეს ადამიანი, აი ეს. Ხოლო აი ვიზედაც საუბრობთ დასაწყისში, ის უფრო წარსულის არის. ის უკვე წასულია. ეს ეს იყო კიდევაც და მოდის კიდევაც, ეხლაც მოდის. Აბა შევხედოთ თქვენი ერთად ყოფნა, ამ ურთიერთობის განვითარება და გაგრძელება შევხედოთ. საღამოს გზა, თქვენს მარტოობას დაესმება წერტილი. სიხარული ჩანს, მოულოდნელი სიხარული. აი на ицит ра როგორც ეთყობა თქვენ გიყვართ ლაპარაკი თქვენი აი ამ პირად საკითხებზე გიყვართ საუბარი თქვენს მეგობრებთან თქვენს ოჯახის წევრებთან შეიძლება თანამშრომლებთან მოკლედ გიყვართ თქვენ ლაპარაკი თქვენს ირგვლივ თქვენს თავზე აი სწორედ აი ეს არის მიზეზი იმისა რომ თქვენ ყავთ მოშორნე ადამიანები და განსაკუთრებით აქ ჩანს ერთი ადამიანი ქალბატონის სახით ქალბატონის სახით რომელიც აი რაღაც ძალიან ისეთ არასასურველ ინფორმაციას გივრცელებთ. არასასიამოვნო, არასასურველ ჭორს ავრცელებს თქვენზე. შხამიან, აი რაღაც ესეთ შხამს ავრცელებს, შხამს ეს ადამიანი. ეს ადამიანი არის უფრო ან დაქორწინებული, ან ქორწინებაში ნამყოფი რაღაც აი ესეთი. მოდით აბა შევხედოთ ერთი თქვენი და ამ პიროვნებასთან, აი ამ მამაკაცთან თქვენი ურთიერთობა მაინტერესებს. აი ამ ქალბატონის ენაზე შეიძლება თქვენი ურთიერთობა გაფუჭდეს. მაგრამ ესე დროებით, იმიტომ რომ ძალიან უყვარხართ თქვენ ამ პიროვნებას. Აი ნახეთ, ათიანის კვერთხები ამოვიდა. Ათიანის კვერთხები ურთიერთობის აღდგენისთვის ჩანს თქვენი ნერვიულობა და ფიქრი ამაზე. ორიანის კვერთხები. Აქ ჩანს სიტუაცია, როგორ მოიქცეთ, ვერ გადაგიწყვეტიათ ასე თუ ისე, ისე თუ ასე.
ურთიერთობაში დარჩენა თუ ურთიერთობიდან გასვლა და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ურთიერთობაში ურთიერთობაში დარჩენაზე რა ინფორმაცია. ოთხიანის თასები. ოთხიანის თასები. აქ ესეთი სიტუაცია, თითქოს პიროვნება, აი ამ პიროვნებაზე ვსაუბრობ. თითქოს რაღაცა ნაწყენია თქვენზე, ელოდება უფრო მეტ სითბოს და მეტი ნაბიჯების გადადგმას თქვენგან. თუ თქვენ გიღირთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა და დარჩენა, გადადგით ნაბიჯი. რა პრობლემაა, გადადგით ნაბიჯი. იქნებ როგორ გაეხარდეს ამ პიროვნებას. ოთხიანის მონეტები ჩანს, მოკლედ აი ამის მერე უკვე აწითლდა კარტები. ესე იგი თქვენი ნაბიჯის მერე, თქვენი ნაბიჯის გადადგმის მერე, ხო? ყველაფერი, აი ურთიერთობა ძალიან კარგად მიდის მერე. რაღაცა ინფორმაციას იგებთ. და ტუზის კვერთხები ამოვიდა. ტუზის კვერთხები, ეს არის ფაქტიურად ქორწილის ჯვრის წერის კარტი. ჯვრის წერის კარტი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ამას გამოივლით თქვენ მასთან ერთად, თქვენ ორნი, თქვენ შორის არის ძალიან დიდი გრძნობა და აი ეს გრძნობა გადაარჩენს თქვენს ურთიერთობას. აი ეს არის ზუსტად ის ურთიერთობა, როცა მარტო ფიზიკური ურთიერთობა კი არ არის, არამედ სულიერიც, ხო? სულიდან მოდის ეს გრძნობა, გულიდან მოდის ეს გრძნობა. აი ასეთი გრძნობა არის უფრო ხანგრძლივი და უფრო მყარი. და პასუხიც არის აი ასეთი. თქვენ გელოდებათ ერთად ყოფნა. მოდით აბა ჩვენს კეთილ დიდ ლენორმანსაც შევეკითხოთ ამ ურთიერთობაზე. ძალიან ისე მოკლედ. ფენს ურთიერთობას როგორ ხედავს? ანუ საუბრობთ რაზე, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა სამყაროდან მინიშნებები, რას გეუბნებათ სამყარო თქვენ, აი ამ დროისთვის რას გეუბნებათ, რა მოდისო თქვენკენო, როგორი პერიოდი მოდისო და რა იქნებაო, ხო? აბა ნახოთ დიდი ლენორმანიც რას გეტყვით. ამას შეხედეთ. ეს არის ფულზე ოჯახის შექმნა და სხვათაშორის იგივე მამაკაცი ამოდის, აი თასების მეფე, რომელიც არის აი ამ თქვენი ბედნიერების სულის ჩამდგმელი, ასე ვთქვათ. ნახეთ რა მხელა ბედნიერება მოდის თქვენთვის, რისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის, აი ამისი თქმა უნდა თქვენთვის სამყაროს. ამისი თქმა უნდა, რომ თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. აი ამ პიროვნებას, ან ეს არ არის პატარა ასაკის ადამიანი. ეს არის უფრო როგორი იცით, ნუ ეხლა ძალიან ასაკოვანიც არა, მაგრამ აი 35 წელს ზევით რა. აი ფიქრი რო შეული ადამიანს და რომ არ ფიქრობს მარტო ფიზიკურ ურთიერთობაზე. ამ ადამიანს უნდა გვერდით ყავდეს საყვარელი ქალი, მეგობარი, სულის მეგობარი და რა თქმა უნდა ყველანაირად რა. და ესეთი ქალი ხართ თქვენ მისთვის. აი ესეთი პასუხი ამოვიდა თქვენთვის. აი ამისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის, როგორც სამომავლო პროგრამა, სამომავლო ინფორმაცია, სამომავლოდ პროგნოზი. შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს ორი არკანი, ეს ორი კარტი თავისი ამ უნიკალური ინფორმაციით და შეინახოთ. და არავის არ აჩვენოთ, ეს არის თქვენი, ვინც ახლა მიყურებთ მე, ეს არის თქვენი და დაიმუშაოს ამ ინფორმაციამ თქვენთან მიმართებაში. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება, თითოეული თქვენი ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს. ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს
5-7-7-5-7-3-3 Vimeoreb 5-7-7-5-7-3-3 Damiregat, dami mesijet, davtkvat dros sadi da tkventvis gavshalot daro. Tkvensave shegitqvebze tkvenive chartulobit. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Gecodinebat romel situatsiashi rogor moiktset. Ra modis tkvenken. Tkventvis utsqo agar ikneba esa tu is situatsia, imto ro tkven uke gaptkhilebuli iknebit darodan, kho? Minda gisurot jamtheloba, bedinereba, kargat opna da khvisparveloba konodet. Ar makhsos shegakhsenet chemi telefonis nomeri 599577343. Ai es aris chemi mobiluris nomeri da damireket. Gisurobt jamtelobas bedinerebas da khvisparveloba konodet. Momoval shekhvedramde.